რადიო თავისუფლება FM 107.4. მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია თავისუფლების ერთი საათი, ეს გადაცემა რადიო თავისუფლების ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის და მე მყავს მეგოგი გვახარიას. ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი არის ფილოსოფოსი გიორგი მაისურაძე. დღეს 2 საათში 19 საათზე მწერალთა სახლში მეც გიწევთ ფილოსოფოს გიორგი მაისურაძესთან შეხვედრაზე. გიორგი გაგახსენებთ არის გიორგის წიგნი დაკარგული კონტექსტები, აღინიშნა 2013 წლის ლიტერატურული პრემია საბა მეორედ გახდა გიორგი საბას ლაურეატი. 2 საათში გიწევთ ყოველას მწერალთა სახლში და ჩვენ დავასწარეთ მწერალთა სახლს, მოვიწვიეთ გიორგი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გიორგის, რომ გვეწვია სტუდიაში. ვისაუბროთ ამ წიგნზე და იქნებ წინასწარ გვითხრას, რაზე აპირებს საუბარს. თუმცა გადაცემა ერთი უსიამოვნო ფაქტით მინდა დავიწყო. თქვენ იცით ალბათ, რომ დღეს დილით, შუა დღეზე უპირველესად, თავდასხმა მოხდა ზურაბ ჭიაბერაშვილზე და ნოდარ ლადარიაზე. ჩვენ დაუკავშირდით აი დაახლოებით 10 წუთის წინ ბატონ ნოდარ ლადარიას, ილიას პროფესორს, რომელმაც გვიამბო რა მოხდა ლიტერატურულ კაფეში ვაკეში და როგორი მდგომარეობა ამ წუთას, ჯანმრთელობის მდგომარეობა მაქვს ხადია მხედველობაში ზურაბ ჭიაბერაშვილის და ნოდარ ლადარიასი. ოდნავ ხმას აუწიოთ, ოპერატორი ლევან გვარამაძე არის, დამავიწყდა მე თქვა ჩვენი გადაცემის და გიორგისთან ერთად მოусმინოთ რა გითხრა ნოდარ ლადარიამ. ეხლა როგორი მდგომარეობა, ჯერ ერთი ჯანმრთელობის მდგომარეობა მაინტერესებს, ორივესი. სამწუხაროდ ზურას ჯანმრთელობის მდგომარეობაზე არ ვიცი ახლა არაფერი, იმიტომ რომ ის რესპუბლიკურში წაიყვანეს, მე კი ვარი ვთქვი დამწრობის ცენტრში მიყვანაზე, იმიტომ რომ მაინც პირველი ხარისხის დამწრობა და როგორღაც მოვერევი, იქიდან შემდეგ უფრო პრობლემატური იქნებოდა დაბრუნება. ზურას მდგომარეობა არ ვიცით ჭიაბერაშვილის? არა, მაგრამ საკმაოდ ბევრი სისხლი დაკარგა მან და თან გასაკერი არის ორი ჭრილობა საკმაოდ სერიოზულია სახეზე და თავში. რამდენადაც ვიცით, უკვე ამოიცნეს დამნაშავეები, რამდენად რეალურია ეს და დაახლოებით ორი სიტყვით შეგიძლია გვითხრა როგორ იქცეოდნენ? ხო, ეს იყო უცნაური, იმიტომ რომ ჩვენ ვისხედით, მე ზურაბ ჭიაბერაშვილი და თორნიკე შარაშენიძე, ორი ადამიანი წამოვიდა ჩვენკენ. მე ისეთი შტაბიჭილება მქონდა, რომ მოსალმება უნდოდათ, ან ახლა არ ვიტყვი ავტოგრაფის აღება მეთქი, მაგრამ ასე მოდიოდნენ და მოულოდნელად ყოველგვარი სიტყვების გარეშე თავიდან შემასხეს ცხელი ჩაი სახეში. ფხიზლები იყვნენ? როგორ? ფხიზლები იყვნენ, თქო? მაგის დადგენა მე ვერ მოვასწარი, მაგას არ შემიძლია რაიმე ამტკიცო. ხო, და შემდეგ იმავე ჭიქით ურტყეს თავში ზურაბ ჭიაბერაშვილს, შემდეგ მოგვაძახეს ხალხსული ამოხადეთ, აქ როგორ დადიხართ ქუჩაში და აქ როგორ შემოდიხართო და შემდეგ გაიქცნენ. ანუ რაღაც გინებასა და ხელის რტყმას და მამაკაცურ კომპონენტებს მათი მხრიდან ასე ვთქვათ არ ქონია ადგილი. ესე იგი რამდენიმე წამში მოხდა ეს ამბავი, შეიძლება ასე ითქვას? კი, სადღაც წუთი წუთნახევარი მიმდინარეობდა. ჩვენ ვერ მოვასწარით რეაგირება ამაზე, იმიტომ რომ გაუგებარიც იყო ახლა, რა ვიცი, ასე არ იქცევიან ადამიანები, რომლებიც საღონებაზე არიან. კაფეში ხალხი იყო? ანუ მოწმეები არიან? არა, ანუ იყო მხოლოდ პერსონალი, ეს იყო ერთი მიმტანი გოგონა, დახლთან მდგომი ვაჟი და დამლაგებელი, რომელმაც სხვათაშორის მაშინვე აალაგა ეს ჭიქის ნამსხვრევები, ანუ სამხილი. დაკითხეს ეს ხალხი? არ ვიცით ჯერ. მე არ შევსწრები ვარ ამას, იმიტომ რომ მე გამიყვანა სასტრაფომ. ნოდარ, იცნობდით ამ ხალხს პირადად? ანუ იფიქრეთ, რომ მოსასალმებად მოდიანო, ასე ვიფიქრეთო, იცნობდით? მე არ ვიცნობდი არცერთს მათი, ის არა, ასეთ ადამიანებთან არ მაქვს ურთიერთობა საერთოდ, მაგრამ ხშირად არის ხოლმე, როდესაც ადამიანები მოსულან და რაღაც უთქვამ და თავიდანვე არანაირად არ ეტყობოდათ მათ, რომ მოდიოდნენ ამისათვის. ანუ მათი მიზანი იყო სწორედ
მოულოდნელი თავდასხმა და რა არის იცით, როდესაც თქვათ ადამიანს უნდა შეურაცხყოფა მოგაყენოს ან ჩხუბში გამოგიწვიოს, ის შეიძლება შეგასხამს წყალს, მაგრამ ცხელი ჩაი, რომელიც მათ დაუკვეთეს, იმიტომ რომ მანამდე ისხდნენ ტერასაზე. მათ შეუკვეთეს ეს ჩაი, როცა მიუტანეს ეს შეკვეთა, მაშინ წამოიღეს და წამოვიდნენ, როგორც ეთყობა, იმიტომ რომ საკმაოდ ცხელი იყო. ხომ არა გაქვს ინფორმაცია, დაპატიმრებულები არიან თუ არა? არა, არ ვიცი, მე ახლა უნდა წავიდე პოლიციაში და იქ გავიგებ ყველაფერს უფრო დაწურლებ. დიახ, ეს იყო ნოდარ ლადარია, ილიაონის პროფესორი. კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ დღეს ლიტერატურულ კაფეში თავდასხმა მოხდა ზურაბ ჭიაბერაშვილზე და ნოდარ ლადარიაზე. არ ვაპირებდით ამ თემაზე საუბარს, გვინდოდა გვესაუბრა უფრო მაღალ მატერიებზე გიორგისთან ერთად, მაგრამ ალბათ სწორედ კარგი იქნება, რომ კომენტარი გაუკეთოთ ამ ფაქტს. გიორგიმ სულ ახლახან შეიტყო, რაც მოხდა, მაგრამ ძალადობის საერთო სისტემაზე საუბარი გრძელდება, შეიძლება ასე ითქვას, და შენი წიგნი დაკარგული კონტექსტების ერთ-ერთი თემა არის სწორედ ეს, საზოგადოებაში ძალადობა. ვინ ამკვიდრებს ამ ძალადობას და ვინ უწყობს ხელს? იცი, მე მგონი ჩვენ ვიმყოფებით ბოლო წლების განმავლობაში და შეიძლება ითქვას უკვე ბოლო 25 წლის განმავლობაში თითქოს ესეთი ლეგალური ძალადობის მომსწრენი ვართ, ანუ ყოველას ვისაც შეუძლია ერთმანეთზე ძალადობს. ეხლა სულ მახსენდება ისევ და ისევ ის ნანა ევთიმაშვილის ფილმი გრძელი ნათელი დღეები, სადაც ეს თითქოს სიმბოლოდ იქცა, საქართველოს სიმბოლოდ, მიუხედავად იმისა, რომ იქ 1992 წელია, როდესაც ყველა ვისაც შეუძლია 12 ვისაც შეუძლია ყველა ერთმანეთზე ძალადობს, და აღმოჩნდა, რომ ეს ძალადობის ტრადიცია არ დამთავრებულა 22 წლის შემდეგაც. თენგიზ კიტოვანი მოგვევლინა თითქოს ის იყოს რაღაცა ლამის ერის მოძღვარი და მოძღვრელი, და საერთოდ რაღაცა აბსურდიურეალიზმს დაემსგავსა ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი რეალობა, როდესაც ვთქვათ იგივე თენგიზ კიტოვანი, რომელსაც შეიძლება ძალიან ბევრი კითხვა დაესვას, და ეს კითხვები არ არის უბრალოდ ეჭვის დონეზე, არამედ რასაკეთებდა ის თავდაცვის მინისტრის თანამდებობაზე, და საერთოდ ვიცით რა არის, როგორ დაიწყო აფხაზეთში ომი, როგორ დაიწყო ომი სამეგრელოში, სამოქალაქო ომი, როგორ დაიწყო თბილისის ომი და ასე შემდეგ. და მე ზუსტად იმ თავობის წარმომადგენელი ვარ, რომლის გამოყენებაც მოხდა ზარბაზნე მასალად. მაშინ ჩვენ სტუდენტები ვიყავით და აგვაყენეს ფარად იქ დიდი იდეალების, და სწორედ ეხა ვიტყოდი პირველად, რომ სწორედ მამების თაობამ ძალიან დიდი როლი ითამაშა ამაში, ჩვენს საკუთარი შვილების თაობის ფარად და საზარბაზნე ხორცად გამოყენებაში. სხვათა შორის, გიორგი, ინტელიგენციის წარმომადგენლები და ცნობილი ქართველი ინტელიგენტების შვილები არიან ეჭმიტანილები ამ ამბავშიც, და ესეც ალბათ არ არის შემთხვევითი, ალბათ. საერთოდ წიგნები ადამიანებს არ შეხვდა, და ეს ფაქტი, რომ თვითონ ლიტერატურულ კაფეში მოხდა და წიგნების გარემოცვაში, შეიძლება სერვანტესი იდო იქ და იქ ადუღებულ ჩაის გადაასხავენ ადამიანს, ესეც ხო არ არის შემთხვევითი, არა? იცი, აი, ბოლო დროს მაინც განსაკუთრებით ბევრს ფიქრობ იმ სპეციფიკაზე, რასაც ძალადობა და ძალადობის კულტი ქვია საქართველოში, კონკრეტულად საქართველოში, და მგონია, რომ ეს არის სწორედ ძალიან სოციალურად განპირობებული ფენომენი. მოძალადეები ძალიან ხშირად სწორედ ეს არის გარკვეული სოციალური კლასიდან წამოსული. არ ვიცი ახლა ვინ იძალადა, ნუ ეს ამას სასამართლომ უნდა გაარკვიოს. მაგრამ ეს არის რაღაცა გარკვეულ წილად შეიძლება ითქვას პრივილეგირებული ან მართველი კლასიდან წამოსული ფენომენი. და ჩვენ ხედავთ ამას უკვე წლების და ათეული წლების განმავლობაში. ეს არის თითქოს აი სოციალური ძალაუფლების გამტკიცების ერთ-ერთი ფორმაც. მეორე შეიძლება ითქვას, რომ არ მთავრდება ეს ძალადობა და ხდება გარკვეულწილად კულტივირებაც კი ამ ძალადობის. დღეს განსაკუთრებით დღეს არ აქვს მნიშვნელობა რამდენად ეს უფრო მეტად ვიდრე ნაციონალური მოძრაობის მართლობის დროს. შენი აზრით ნაციონალური მოძრაობის მართლობის დროს ადამიანებზე ძალადობდა სახელმწიფო სტრუქტურა. ეს იყო სტრუქტურული ძალადობა. ეს არის ორი ძალიან განსხვავებული, ერთმანეთისგან განსხვავებული ფენომენი. კი, სოციალური, შეიძლება ითქვას სახელმწიფოს ძალადობა სხვა არის, და მეორე არის, როდესაც
ძალადობა არის არა სახელმწიფოს მხრიდან, ამეთ ქვემოდან წამოსული. და ქვემოდან წამოსული ეს იღებს ეს ნიშნავს სახელმწიფოს უძულურებას, როდესაც მას არ შეუძლია შეაკავოს ეს ძალები და გამართლება არ აქვს ხალხის რისხვა. ხალხის რისხვა იქნება თუ ვისი რისხვა იქნება, ამას არანაირი გამართლება არ აქვს. ეს პარალელს გავავლებდი. 70-იან წლებში, როდესაც მემარცხენე ტერორისტები, RAF-ის ტერორისტები გერმანიაში დააკავეს, ნაწილი საზოგადოების მოითხოვდა მას მათ ლინჩის წესით გასამართლებას. და აი ამ ეიფორიის დროს, იმიტომ რომ მათ ჰქონდა ტერაქტები მოწყობილი, მათ დახოცეს ადამიანები და არც მოუნანიებიათ მათ ეს ჩადენილი ტერაქტები პირიქით და ძალიან გაიყო საზოგადოების აზრი არა, მაგრამ რაც შეეხებოდა მათ ლინჩის წესით გასამართლებას და ეს იყო თითქოს დიდი ნაწილი საზოგადოების მოთხოვნა, ამას დაუპირისპირდა მწერალი ჰაინრიხ ბოლი, ნობელის პრემიის ლაურეატი წერალი ჰაინრიხ ბოლი. ის ამბობდა, რომ არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ ისინ მათ რა ჩაიდინეს, არიან ისინი მოძალადენი ტერორისტები თუ ასე შემდეგ, ეს არის სასამართლოს გადასაწყვეტი. და არავითარი უფლება არ აქვს ადამიანებს გამოვიდნენ და მოითხოვონ მათი ჩაქოლვა თუ მათზე ძალადობის განხორციელება. აი ეს პრინციპი საზოგადოებაში არის უნდობლობა სასამართლოს მიმართ დღემდე. ეს არის, რა თქმა უნდა, არის და ძალიან ლეგიტიმური არის, მაგრამ დღეს რასაც ხედავთ ამ ბოლო პერიოდში, იცით, მე კიდე ვიმეორებ, რომ არასდროს ყოფილი ვარ ნაციონალური მოძრაობის მიერ შექმნილი სისტემის მომხრე თუ მისი მიმდევარი, მაგრამ არ ყოვლად დაუშვებელია მათზე განხორციელდეს ლინჩის წესით ძალადობები. და ძალიან ხშირად უკვე ის ადამიანები, რომლებიც ანუ ეს არის რაღაცა უსასრულო სპირალი ძალადობის, რომელშიც ვიმყოფებით. და ხელისუფლების როლი როგორია ამ დროს? ხელისუფლება იჩენს ძალიან დიდ პასიურობას ესეთ დროს. შეიძლება გძულდეს ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, მაგრამ არ შეიძლება მათი სასამართლოს მიღმა და სახელმწიფოს მიღმა გასამართლება თუ მithumetes განაჩენის გამოტანა. შენ გერმანია ახსენე და უფრო ადრინდელი პერიოდი რო გავხსენოთ, ფაშიზმის შემდგომი პერიოდი. საინტერესოა, არ დავინტერესებულ ვარ, რა ხდებოდა ამ დროს გერმანიაში, იყო თუ არა ეს ლინჩის წესით გასამართლების სურვილი ადამიანების? მე ვიტყოდი, რომ უფრო მეტად გერმანიაში ფაშიზმის, ნაციზმის გამარჯვებას და ჰიტლერის პარტიის გამარჯვებას ხელი შეუწყო სწორედ იმან, რომ 20-იან წლების ბოლოს და 30-იან წლების დამდეგ სწორედ ასეთი ქაოტური სპონტანური ძალადობები ხორციელდებოდა. ამას ახორციელებდნენ იმ დროს ჯერ კიდევ ოპოზიციაში მყოფი ნაციონალ-სოციალისტები და პარტია, ჰიტლერის პარტია. და სახელმწიფო ვაიმარის რესპუბლიკა აღმოჩნდა უძლური, რომ შეეჩერებინა და კალაპოტში მოექცია ეს გარედან წამოსული ძალადობა. და ამან მიგვიყვანა ფაშიზმამდე. და მე ვიტყოდი, რომ თუ ასე გაგრძელდა და 17 მაისი, ამისი შარშანდელი 17 მაისი, ამისი შემზარავი ნიმუში იყო, შესაძლებელია ხელი გზა გაეხსნა საქართველოში ასევე ფაშისტური და პროფაშისტური ტენდენციების გამარჯვებას. და ამის ძალიან სერიოზულ სიმპტომებს ხედავთ. ხედავთ საქართველოში პირველ რიგში ეს ультра ტრადიციონალისტური ძალები, მათი მომხრე ეკლესია, თუ ეკლესიაში მყოფი ძალები და შემდგომში კიდე გარკვეული ბიზნესის წარმომადგენლები თუ რაღაც ოდიოზური ფიგურები, რომლებიც ასევე ლინჩის წესით იმ გასამართლებას თუ მუქარით გამოდიან და ასე შემდეგ. და სახელმწიფო, როდესაც უძლურია და ვერ ახერხებს ეს მოაქციოს კალაპოტში და აღკვეთოს, მაშინ უკვე გზა ეხსნება სწორედ ფაშისტურ ტენდენციებს და საფრთხე იქნება, რომ საქართველო ჩაიძიროს ფაშისტურ ჭაობში. შეხსნი ამას უძლურობით თუ იმით, რომ გარკვეული თვალსაზრისით ხელისუფლების თანამოაზრეები არიან? ეს ასეთი აზრიც არის, ეს ხალხი ხელისუფლების თანამოაზრეები არიან და ხელისუფლება, გამიგია ბევრისგან, აკეთებინებს მათ იმათ, რასაც თვითონ ვერ ჩაიძინებს. დღევანდელი ხელისუფლება საკმაოდ ეკლექტურია და ხშირად ურთიერ იდეოლოგიურად თუ სოფხედულობრივად ურთიერთ გამომრიცხავი და ურთიერთ საწინააღმდეგო ძალებისგანაც შედგება. ძირითადი ტენდენცია, ეხა მაგალითად იგივე ზურაბ ქარომიძის რომანთან დაკავშირებული ამბავი, როდესაც ერთ-ერთი დეპუტატი ბედავს, რომ გამოვიდეს და პირდაპირ აგრესიის და ძალადობის კულტივირება მოახდინოს საკუთარ გამოსვლებში. ჯერ არავითარი დეპუტატების განსახილველი და შესაფასებელი ლიტერატურა და მხატვრული ლიტერატურა არ არის. და რომც იყოს კერძო პიროვნება, რომელიც იმუქ
იმუქრება, იმუქრება პარლამენტის ტრიბუნიდან და ფაქტობრივად ძალადობას პროპაგირებს, ალობის აგიტაციას ეწევა, აი ეს არის ყველაზე სახიფათო. Да, ჩვენ ხედავთ ფაქტობრივად სახელმწიფო ორგანოდან და უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოდან ძალადობის კულტივირებას. Да, ამას შეუძლია მართლა კატასტროფულ შედეგებამდე მიგვიყვანოს. კეთილი, შეუწყნარებლობის დეფიციტს, შეუწყნარებლობაზე საუბრობთ და აქ ერთი სიუჟეტი მინდა მოგესმენინო, ჯიმ შერეხვიაშვილის სიუჟეტი, რომელიც ორი წლის წინ გავიდა ჩვენს ეთერში. ძალიან საინტერესო სათაურით, საქართველო არის ქვეყანა, სადაც ადამიანებს საკუთარი წარმომავლობის ცხვენიათ და ეს ალბათ საშუალებას მოგცემს გადავიდეთ ზოგადად ქსენოფობიაზე, რომელიც მძლავრობს ქვეყანაში და ორი წლის წინ შეიძლება თქოს ანეკდოტური ხასიათიც კი მიიღო. Ну, царе анекдотები არსებობს არა და აი მოусმინოთ ჯიმ შერის სიუჟეტს თუ შეიძლება ხმამაღლა ოღონდ, იმიტომ რომ ცუდად გესმოდა პატრონ ლევა. საქართველოს ერთ-ერთ ცენტრალურ სატელევიზიო არხზე პოპულარული გადაცემის წამყვანმა საოცრად არაკორექტული შეკითხვით მიმართა მიწვეულს დუმარს, თუმცა შოკის მონგრელი აღმოჩნდა რესპონდენტის პასუხიც. ჩემი სამხური წარმომავლობის შეფრთხვენია. ნახო ეს პასუხი არის მოგვიანებით გადაცემის თუმარმა დაადასტურა რომ რცხვენოდა როცა შედარებით ახალგაზრდა იყო. წამყვანმაც შენიშნა რომ სომხობაში სამარცხვინო არაფერია. უცნაურია რომ ამგვარი დიალოგი შედგა დემოკრატიულ ქვეყანაში რომელიც ევროსაბჭოს წევრია და რომლის კონსტიტუციის მიხედვით ადამიანები თანაბარი უფლებებით სარგებლობენ. საქართველოში სომხური სათვისტომოს წარმომადგენელი მარი მიქოიანი ამბობს რომ ქსენოფობიური რიტორიკითა და სტერეოტიპებით თითქმის ყველა ტელეარქია გაჯერებული. თუმცა ის ასე დარწმუნებულია რომ სოდავს თავად საზოგადოებაც. მარი მიქოიანს ნიმუშად მოაქვს ერთ-ერთი სოციოლოგიური კვლევის კითხვარი. ხო რაღაც პროექტი, რომლის დროსაც იყვნენ გამოკითხული რესპონდენტები, ანუ ვინ არ გსურთ რომ იყოს თქვენი კარის მეზობელი. და ნუ ჩამონათვალში იყო ნარკომანები, ლოთები, მეძავები და რამოდენიმე ეთნიკური ჯგუფი იყო მოხვედრილი. Ну დაახლოებით ესეთი იანი რასისტო იანი ნავიჟუნიეგრავ რო არის საზოგადოების რაღაც გარკვეული ფენა და ნაწილი, რომელიც საკუთარ ქსენოფობიური დამოკიდებულება აქვს აი ამ არაქართული საზოგადოების მიმართ. მარი მიქოიანი ხანგრძლივი დაკვირვების საფუძველზე ასკვნის, რომ ქსენოფობიური რიტორიკის წყაროდ ყველაზე ხშირად დამოუკიდებელი საინფორმაციო საშუალებები, მათ შორის ტელევიზიები გვევლინებიან. სახალხო დამცველთან არსებული ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელის ბექა მინდიაშვილის თქმით კი თვალშისაცემია ცვლილება, რომელმაც უკანასკნელი წლების განმავლობაში იჩინა თავი. თუ კი ადრე ვთქვათ, რომ საინფორმაციო გადაცემებში ვაწყვებოდეთ ვთქვათ ამ ქსენოფობიის გამოვლინებებს, ახლა უფრო ток-შოუებში გადაინაცვლა ამან. კომედი შოუში არ ვიცი ხო რა ფერ არ შემეშალოს გასართობი შოუების ასე ვთქვათ ფორმატში ხშირად ვაწყდებით, როგორც რელიგიურ ასევე ეთნიკური ნიშნით ზიზღის და სიმბოლური სენის გამოვლინებებს. ჯანცულენ! ჰაჯან! სასიამოვნოს დაჯინდილი ყორიანი ბრელა რა ჯანცულენა? ხარა! ბარხატნად, ცოტანე, ბარხატნად. თუმცა გასართობი ჟანრის შოუებთან ერთად სტერეოტიპების დამკვიდრებაში აქტიურობენ როგორც თეატრის, ასევე კინოს რეჟისორები, რომელთა იუმორისტული პასაჟები ხშირ შემთხვევაში აგებულია ეთნიკურ უმცირესობათა, განსაკუთრებით სომეხთა სპეციფიკურ მეტყველებასა და პროფესიულ კუთვნილებაზე. სოციოლოგი ემზარდ გერენაია მიიჩნევს, რომ საზოგადოების ამგვარი განწყობა არმენოფობობაზე მეტად პირველობისათვის ერთგვარი ქიშპობის გამოვლინებაა. უფროა. თუ კი არსებობს არმენოფობია ჩვენს კულტურაში, ეს მხოლოდ ამ ორი კულტურის შეჯიბრის გამოხატულება სიძველესთან დაკავშირებით. კავკასიაში სომხები და ქართველები ერთმანეთს ეჯიბრებიან, ვინ უფრო ძველი ხალხია და მგონი რომ სომხეთშიც მსგავსი დამოკიდებულება არსებობს ქართველების მიმართ, ამ კონკურენციის გამოხატულებას წარმოადგენს და არ ამგონია რომ ამას ყოფაში რამე განსაკუთრებული დიდი მნიშვნელობა ქონდეს. რაც შეეხება ეთნიკურ უმცირესობათა წარმომადგენლების ამა თუ იმ პროფესიებთან გაიგივებას, რომ ქურთი მეეზოვია, აზერბაიჯანელი მწვანილის გამყიდველი, სომეხი კი მეწუღე, ოქრომჭედელი ან ტელევიზორის ხელოსანი. ემზარდ გერენაიას თქმით, ეს მანკიერება საბჭოთა მემკვიდრეობის ნაწილია და ინტეგრაციის პრობლემას უკავშირდება. საბჭოთა კავშირის დროს ქართული სწავლა სხვა ეთნოსის წარმომადგენლებისათვის სავალდებულოდ არ ითვლებოდა, ცხადია.
უნებრივია ამან გამოიწვია ის რომ ჩვენი ქვეყნის სომეხი მოქალაქეები ნაკლებად იყვნენ ინტეგრებული ქვეყნის ცხოვრებაში და შესაბამისად იმის გამო რომ ისინი ენას არწლობდნენ და ასე შემდეგ მათ ბუნებრივად ერთგვარად განესაზღვრათ გარკვეული სამუშაო ადგილი რაც მიიღება მათი ეთიკური წარმომავლობის პროცესია შეშემთხვევაში ერთმანეთს მიიღება მაგრამ ეს სიტუაცია იმედი მაგრამ შეიცვლება ემზარჯ გერენაია იმედოვნებს რომ სიტუაცია ასევე შეიცვლება მედიაში რომელიც როგორც წესი არ ლაპარაკობს სამოქალაქო ენაზე და ხას უსვამს ამა თუ იმ რესპონდენტის ეთნიკურ კუთვნილებას რაც თავის მხრივ მავნე სტერეოტიპების გამყარებას უწყობს ხელს ვითარებიდან გამოსავლად ემზარჯ გერენაია გარკვეული შეზღუდვის დაწესებას მიიჩნევს სხვათაშორის ამასვე მოითხოვს ევროპის რასიზმისა და შეუწყნარებლობის წინააღმდეგ მებრძოლი კომისია რომელიც საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს მოახდინოს მედიაში შუღლის ენისა და ქსენოფობიური რიტორიკის გამოვლინების კრიმინალიზაცია. თუმცა სახალხო დამცველთან არსებული ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელი ბექა მინდიაშვილი მიიჩნევს, რომ ვითარების გაუმჯობესება კანონის გამკაცრების გარეშეც შესაძლებელია. ამ მოსაზრებას იზიარებს საქართველოში სომხური სათვისტომოს წარმომადგენელი მარი მიქოიანიც. თუმცა ჯერ ბექა მინდიაშვილს მოუსმინოთ. მიმაჩნია, რომ საზოგადოებრივი თვითორგანიზაციის საშუალებით მეტად უნდა მოახერხოს სხვადასხვა სექტორმა გაცილებით უფრო მკაცრად უნდა მოსთხოვოს პასუხი მედია საშუალებებს და თქვათ იგივე საზოგადო მოღვაწეებს ან პოლიტიკოსებს ამგვარ თქვათ რიტორიკაზე. იმედი ვიტოვებ, რომ მომავალი თაობა, რომელიც ჩვენზე ბევრად განათლებული და ჩვენზე ბევრად საზოგადოებრივად მოაზროვნე თაობა იქნება, მე ვფიქრობ, რომ იმ თაობას აღარ უნდა კონდეს ესეთ ტიპის პრობლემები. მარი მიქოიანის თქმით, იმედის მომცემია ის, რომ ქსენოფობიის წყარო როგორც წესი არც ხელისუფლებაა და არც მთლიანად პოლიტიკური კლასი, განსხვავებით მედიისა და სახელოვნებო წრისა, რომლის ბევრი წარმომადგენელი ქსენოფობია დასჯადი რომ იყო საქართველოში, ვერც გადაცემას წაიყვან და ვერც ფილმს გადაიღებდა და ვერც იმღერებდა. არ გავცვლისა საკლებს სხვა ქვეყნისა მოთხესე და შემომაწვა გულზესე და მომენა რა ქართლის დედა დასჯოდია მასნეტა ქართველობა და მებედა დასჯოდია მასნეტა ქართველობა და მებედა არ ჩირდება ჩვენ ახალი მიზნის ვიგნება რადგან მაინც ყველაფერი გარეგად იქნება ბედნიერი საქართველო ახლა იქნება ყველაფერი ყველაფერი გარეგად იქნება არ ჩირდება ჩვენ ახალი მიზნის ვიგნება რადგან მაინც ყველაფერი გარეგად იქნება ბედნიერი საქართველო ახლა იქნება ყველაფერი ყველაფერი გარეგად იქნება ძანგრძელი იყო ეს სიმღერა, მშვენიერი სიუჟეტი იყო ჩემ შერეხვიაშვილის, რომელიც ორი წლის წინ გავიდა ეთერში. ახალი ამბების გამოცხადებამდე ჩვენ გვაქვს კიდევ ორ წუთნახევარი და შეგვიძლია უბრალოდ გიორგი მაისურაძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი და საბჭოთა მემკვიდრეობაზე იყო საუბარი და ძალიან ხშირად ქსენოფობიას ხსნიან საბჭოთა მემკვიდრეობით ან რუსეთით. პირდაპირ საუბრობენ, რომ რუსეთის აგენტები მოქმედებენ საქართველოში და მათ უნდა დავაბრალოთ ყველაფერი. ამ ორ წუთში შეგიძლია ამ კითხვას ვექტორო თუ პასუხო მე არ ვეთანხმები ამას არ ვიზიარებ ბოლომდე ახლა ყველაფერი ნუ გადავაბრალებთ რუსეთს საბჭოთა ხელისუფლებას და ასე შემდეგ ეგ პირველ რიგში ვიტყოდი რომ ეს არის ორი ნაციონალისტური პროექტის შეჯახება როგორც ქართულის ასევე სომხურის მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი არის ნუ გარდა იმისა რომ ეს არის უხამსობა და მარტო პრიმიტიული ადამიანის ცნობიერების პრიმიტიული ცნობიერების ნაკოფი რო გძულდეს სომეხი ან განსხვავებული ადამიანი ჰომოსექსუალი ებრაელი და ასე შემდეგ ეს არის აბსოლუტურად დეგრადირებული და პრიმიტიული ცნობიერების შედეგი. ამასთანავე ქსენოფობიის ამოსავალი ფსიქოლოგიური პრინციპი, ფსიქოანალიტიკური თეორიას თუ დავეყნობით, ეს არის თვითსიძულვილი. ისე როგორც ნარცისი ადამიანები, ესენი არიან პირველ რიგში ძალიან მძიმე დაავადებულები არასრულფასოვნების კომპლექსით. და შესაბამისად პროექცია გადაგაქვს თვითსიძულვილზე, იმიტომ რომ იმ სხვაში ხედავს საკუთარ თავს. ანუ ქართველი სომეხში ხედავს საკუთარ თავს. ჩვენ ძალიან გავართ ერთმანეთს და ნუ მოვიტყუებთ თავს რომ სომხები და ქართველები რამეთ გავსვლებს უცხოელისთვის არაფრით არ გავსვლდებით ერთმანეთისგან ეს ფაქტობრივად გარეგნულათაც ვიზუალურათაც ვერანაირად ვერ განგავსვლებთ ერთმანეთისგან და მე მგონი ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი სწორედ ის არის რომ სომეხი არის ჩვენთვის სარკე ქართველი ქსენოფობისთვის და არმენოფობისთვის ისე როგორც ქართველი ჰომოფობისთვის ჰეტეროსექსუალი ჰომოფობისთვის მისი ჰომოსექსუალი არის მისი სარკე და იმაში თავკუთარ თავს და საკუთარ
საკუთარ დათუნულ ვნებებს აღმოაჩენს და მეორე გამოდის და რაღაცა ვარდისფერ საცულებზე ლაპარაკობს. ნუ გარდა იდენტობისა ალბათ კიდე სოციალური პრობლემაც არის, როდესაც ხელისუფლება არ უწყობს ხელს ადამიანს, არ ეხმარება რომ გამოავლინოს თავის შესაძლებლობები ნიჭი, ის უფრო მეტად იტრგუნება და ბუნებრივია რომ მას ეს სიძულვილი უფრო მეტად უძლიერდება, ხო? ეხლა ნინო თარხნიშვილი არის ეთერში, გველოდება ახალი ამბები უნდა წაგვეკითხოს თბილისის დროით 17 საათი და 30 წუთია და ცოტა ხანში ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს გიორგი მაისურაძესთან. დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა თავისუფლების ერთი საათი გრძელდება. ფილოსოფოსი გიორგი მაისურაძეა ჩვენი გადაცემის სტუმარი. გაგახსენებთ, რომ დღეს 19 საათზე მწერალთა სახლი გიწევთ ფილოსოფოს გიორგი მაისურაძესთან შეხვედრაზე. გიორგი არის ავტორი წიგნისა „დაკარგული კონტექსტები“, რომელიც 2013 წლის ლიტერატურული პრემია საბას გამარჯვებული გახდა ნომინაციაში წლის საუკეთესო ესთეტიკა და დოკუმენტური პროზა. ვისაც გაინტერესებთ გიორგისთან შეხვედრა, შეგიძლიათ 19 საათზე ეწვიოთ მწერალთა სახლს. იქნებ წიგნზე ვისაუბროთ. გარდა ძალადობისა და ძალადობის მექანიზმისა და ძალაუფლების კულტისა, ამ წიგში კიდევ სხვა თემებზეც არის საუბარი და ვისაც არ აქვს წიგნი წაკითხული, იქნებ დაახლოებით უთხრა რადიომსმენელს, რა თემებს ეხება ეს წიგნი, რომელ დაკარგულ კონტექსტებზეა საუბარი. აი, დაკარგული კონტექსტები სწორედ დავარქვი იმას, იმ მექანიზმს, ჩვენ დაკარგული გვაქვს კონტექსტი, გვახსოვს რაღაცა მისი შედეგები და ეს უწოდეს სწორედ იმას, რომ აი მაგალითად ყველაფერი იყო საბჭოთა კავშირის ბრალი, ან რუსეთის ბრალი და გვავიწყდება. კი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან სერიოზული ისტორიული ფაქტორებია, მაგრამ ამავე დროს საბჭოთა კავშირი გადაიქცა ერთგვარ იმად განტევების ვაცად, რომ ყველაფერი ვიტყვით, რომ ეს საბჭოთა განმონაშთია, ან საბჭოთა კავშირი მანამდე ყველაფერი კარგია. მანამდე ყველაფერი და ან ჩვენ ყველაფერში მოწესრიგებული ვიყავით. ნუ ეს იყო ამავე დროს რეაქცია სწორედ იმ იდეოლოგიისა, რომელიც მოდიოდა სააკაშვილის ხელისუფლებიდან და მისი იდეოლოგებისგან, რომ აი თქვათ წარმოდგენა ისე, რომ საბჭოთა კავშირში საქართველო იყო ოკუპირებული, დაჩაგრული და ყველა ებრძოდა ამ ხელისუფლების საბჭოთა სისტემას და თურმე არავის არ მიუღია მასში მონაწილეობა. და საიდანღაც ზემოდან მოგვახვიეს თავს. არა მარტო ის, რომ ვთქვათ, მე-11 არმიის ლიდერები და აქტიური მონაწილეები ქართველები იყვნენ, ამასაც რო თავი დავანებოთ. გარდა ამისა, საქართველო იმდენად მოწინავე საბჭოთა ქვეყანა აღმოჩნდა და იმდენად მოწინავე კომუნისტები აღმოჩნდნენ. ქართველები ხა თქვა მოსახლეობასთან თანაფარდობით პროცენტულად ყველაზე მეტი კომპარტიის წევრი რო საქართველოზე მოდიოდა და არა მარტო უბრალოდ ესეთი პასიური წევრები, არამედ საკმაოდ აქტიურად. მე ხა 80-იანი წლების ბოლოს დავამთავრე სკოლა და შესაბამისად მოვესწარი ამ ბოლო კუდებს, საბჭოთა კუდებს. და ძალიან კარგად მახსოვს, როგორ ხდებოდა, როგორი პროპაგანდა მიდიოდა, საბჭოთა პროპაგანდა მიდიოდა იმ დროსაც კი. მე ხო დავეცებს, რომ რო ვთქვა, რომ არავის არ ჯეროდა, ხა მე იმისიც არ მჯერა, რომ არც ქრისტიანობის არავის არ ჯერა და ვთქვა, ხა ჩანაცვლება მოხდა რა, საბჭოთა იდეოლოგია ჩაენაცვლა მართმადებლური იდეოლოგია. იმის და როგორც ის საბჭოთა აგიტატორები ვერ ერკვეოდნენ და წარმოდგენა არ ჰქონდათ მარქსიზმის, ასევე უმეტესობას იმ ადამიანებს, რომელიც აცხადებს, რომ მორწმუნეა და მრევლი და ასე შემდეგ, წარმოდგენა არ აქვთ, ელემენტარული წარმოდგენა. საქართველოში, სხვა შორის რუსეთზე უფრო მეტად, ყოველთვის იგივე მარქსიზმ-ლენინიზმი, კონფორმიზმის ერთ-ერთი გამოვლინება იყო, რომ აწყობდათ ეს და ისევე როგორც შეიძლება ითქვას, დღეს ეკლესია ძალიან ბევრისთვის, განსაკუთრებით ბიზნესმენები ახსენე შენ, მათთვის ეს არის არაჩვეულებრივი საშუალება, რომ დამკვიდრდნენ ძლიერ და შეინარჩუნონ თავიანთი ბიზნესი და ძალაუფლება. ამასთან ერთად ამაში აბსოლუტურად გეთანხმები, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ის რაღაცა იდეოლოგიური ჩარჩო, რომელშიც კარგად ჩაჯდება და კომფორტულ პირობებს შეიქმნის, მაგრამ ამავე დროს მე მგონია, რომ აი სწორედ ეს ხალხი, ეს მოდი აი ხა გავყოთ ეგ არის რა თქმა უნდა ადამიანები, რომლებიც უმძიმეს პირობებში იმყოფებიან და ეს არის იმედგაცრუება და იმედის დაკარგვა, როგორც აწყოსი ასევე მომავლის და როგორც ესეთი წალწაღებულები ხავს ეჭიდებიან და აი ეს კარგად მოირგო ეკლესიამ და კარგად გამოიყვანა სათავისოდ. თუ ამ წიგში მაგაზეც არის საუბარი. და ეს ამ ადამიანების ბრალი არ არის. ეს ამ ადამიანებს ვერ დავაბრალებთ, იმიტომ რომ სასოწარკვეთის დროს ადამიანი ყველაფერზე მიდის. შეუძლია მკითხავთან მივიდეს, ჯადოქართან მივიდეს და ასე შემდეგ. და თუმცა მაპატიეთ გადაცემის დასაწყისში რა თემაზეც საუბრობდით, ხელისუფლება დღეს ხშირად ამბობს, რომ სასოწარკვეთის გამო არის ის, რომ ადამიანები ძალადობას მიმართავდნენ და 9 წლის განმავლობაში მათ იმდენი იწნიეს, რომ ისინი ახლა იძიებენ შურს.
ეს ნაწილობრივ მართალი არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, არ ვაიდეალებთ ახლა ხალხს. არა, არა, არა. საერთოდ არავის გაითელებას არ ვაპირებთ. ეს ნაწილობრივ მართალი არის, რა თქმა უნდა, როდესაც ქცემენ, გამოდიხარ და მე შენ გინდა რომ შურიიძიო, მაგრამ ნუ შურიიძიებს ადამიანური თვისება არის. მაგრამ სახელმწიფო დემოკრატიული და სამართლებრივი სახელმწიფო იმისთვის არის, რომ აღკვეთოს ნებისმიერი სახის ძალადობა, არა? და არც თავად გადაიქცეს მოძალადედ. ეს არის დემოკრატიული საზოგადოება და არა ის რომ თებს რაც სადია მას იზამს და უმრავლესობის ასო. და ალბათ ეკლესიაც, იმიტომ რომ ქრისტიანული ეკლესია პირველ რიგში სიკეთეს და მიმტევებლობას უნდა ხადაგებდეს, ხო? კი, მაგრამ აი დღევანდელი საქართველოს ეკლესია ძალიან წააგავს იმ სამღვდელოებას, რომელზეც არის სახარებაში საუბარი და რომელმა სამღვდელოებამაც ეს სწორედ იუდაველურმა სამღვდელოებამაც სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა იესო ქრისტეს. და დღეს მე მგონი ქართული ეკლესია და მისი ძირითადი და წამყვანი ტენდენციები, რომელიც ეკლესიიდან მოდის, სწორედ ეს არის მაქსიმალური შეუწყნარებლობა და სწორედ ჯვარცმისკენ მოწოდება. და ერთს დავამატებდი, იცით, აი მე მგონი ძალიან საინტერესო ფენომენია, აი ეს რითიც დავეწყეთ საუბარი, დიდრები, ბიზნესმენი, დიდარი, რომელიც ხდება აგრესიული მორწმუნე, არა, აგრესიული მორწმუნე, მას ხაზი უნდა გაესვას. მე მგონი, იცით, მათი სულიერება იმდენად დუხჭირია, რომ ჭირდებათ რაღაცა დამატებითი კიდე. იმიტომ რომ მარტო ფულით და სიმაძღრით ადამიანი არ ცხონდება, არა, ეს სახარებიდანაც ვიცით და შესაბამისად აი ესე უმეცრად და უვიცად ხდებიან რადიკალი ასე ეგრეთ წოდებული მორწმუნეები, არა, იმიტომ რომ მათთვის მათი რელიგიური, ხო, მათი რელიგიური, ერთი რომ მათ აქვთ დანაშაულისგანც და იმიტომ რომ ძალიან ძნელია იმის წარმოდგენა, რომ 90-იან წლებისა და თუნდაც 2000-იანების დასაწყისში და ძირითადად რუსეთში გამდიდრებული ქართველები უმანკოდ და უცოდველები არიან და შესაბამისად ეს დანაშაულისგანცაც მოდის. დანაშაულისგანც ამისთვის რაღაც იმპულსია სულიერების. კი, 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 რა თქმა უნდა, მაგრამ ამას სჭირდება სულიერების ქონა და ნუ ადამიანს რომელსაც სულიერება არ გააჩნია და ნი აი მსურგაც რომ მიიღებს და გამოვადა რაღაცა რადიკალო. ოსამა ბინ ლადენი ეს იყო მულტიმილიონერი. ანუ ეს არ არის ნუ დავაბრალებთ ღარიბ ხალხს ყველაფერს, არა? ღარიბია ხალხის სასოწარკვეთილი ადამიანის მობილიზება და აგდება ადვილია, მაგრამ ეს ამგდებები ვინც არიან, ისინი არ არიან ღარიბი ხალხი. დავაკვირდეთ იგივე ამ რელიგიურ ექსტრემისტთა ლიდერებს, არა? ვეღარ ეტევიან საკუთარ კანში, იმ საკუთარი სიმდიდრით და გამდიდრებით და სწორედ აი ამ ხალხის იმ ისედაც გაღარიბებული და გაღატაკებული ხალხის ძარცვაზე არის აგებული მათი სიმდიდრე და გამდიდრება, არა? და სწორედ მათ მანიპულაციას ეწევიან, ხო? გიორგი, აი რამდენი ხალი დახოცეს და შეიძლება ასე ითქვას, აი ამ კვირების ერთი თვის განმავლობაში საქართველოში ხო რამდენი დანაშაული მოხდა და ჩვენ სულელით პოზიციის გამოხატვას ეკლესიისგან, ხელისუფლებისგან, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ ხედავთ ამას, არაფერს არ ამბობენ ამის შესახებ. ანუ ძალადობის შესახებ საუბარი არ არის ქვეყანაში. და კიდევ ერთხელ შეიძლება უკვე მიპასუხე კიდეც, მაგრამ კიდევ ერთხელ გეკითხები, ვის აწყობს ეს? ესე იგი, აწყობთ ეს რომ იყოს ძალადობა ქვეყანაში? აი ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია, იცი ეს, მე მართველ კლასებს როგორც ჩანს, რა ვიცი, ვერ მართავენ, ვერ აკონტროლებენ მათ, ეს ალბათ ინტელექტის და არა მარტო პროფესიონალიზმის დეფიციტის გარდა ამავე დროს როგორც ჩანს გაბედულების დეფიციტიც აქვს, რომ გაბედონდა და უპირისპირდნენ თუნდაც რაღაცა ტენდენციებს, რაღაც არსებულ ტენდენციებს. ახლა გავიხსენოთ რაზე იყო აღშფოთებული ეკლესია ან ეს ультраკონსერვატორული პროფაშისტული ძალები საქართველოში, რაც როდესაც განიხილებოდა ანტიდისკრიმინაციული კანონი, არა? ნუ ახლა ჰომოფობია ესეთი მოსულა, თითქოს კარგ ტენდენციათ აქციეს და მეორე რა, გენდერული ენდერული ფაქტორის, ანუ ეს არის მათთვის ეს წმინდათა წმინდა პრივილეგია, რომ კაცმა იძალადოს ქალზე და როდესაც ამაზე ამის უფლებას ჩამოართმევ, ის არის დაჩაგრული. თურმე უმრავლესობა იჩაგრება, აი ეს პატრიარქალური უმრავლესობა იჩაგრება იმის გამო, რომ მას ცოლის ცემის ან ქალის ცემის და გაუპატიურების და ძალადობის გამო ხმას პასუხი მოეთხოვება. პასუხს მოთხოვს ეს კანონი. აი ამაზეა ლაპარაკი და იქ წამოცდათ კიდევაც, რომ ეხლა სამსახურიდან ვერ გავაგდო
ვთქვათ, მეწარმეს ჩამოერთვას უფლება, რომ სამსახურიდან გააგდოს ვინც არ მოწონს, ან ვინც გაუხარდა. ან ფეხზიმექალი, მაგრამ. ხო, ან ფეხზიმექალი, ეს იყო საშინელი კანონმდებლობა ამაზე, არა, რომ ფეხზიმექალის ადვილად გაგდება შეგვიძლია სამსახურიდან და ასე შემდეგ. და აი ეს არის ისევ რაღაცა შემზარაო. ჩვენ ვახსენეთ რუსეთი და მე მაინც ვფიქრობ, რადგან ეს ნარცისიზმზე საუბრობდით და პროექციაზე, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ანალოგიური პროცესები ხდება რუსეთში. ამას როგორ ხსნის? ისეთი დამთხოვებია, ზოგჯერ თითქოს აი საქართველოს საუბრობდით, როცა საუბრობ რუსეთზე და აი ძალიან საინტერესო მოვლენა იყო ეს ევრო პარლამენტის არჩევნები. სადაც განსაკუთრებით საფრანგეთში წამყვანი ძალა, ერთ-ერთი გამარჯვებული აღმოჩნდა პროფაშისტული ნაციონალური ფრონტი. რუსეთი, დღევანდელი რუსეთი, პუტინის ხელისუფლება გადაიქცა არა მარტო აღმოსავლეთის ქვეყნებში, არამედ მთელ მსოფლიოში, მთელი მსოფლიოს პროფაშისტული და ნეოფაშისტური ძალების ახალ ლიდერად, გამაერთიანებლად. მარი ლეპენიც, გერმანელი ნეოფაშისტებიც, ავსტრიელი ნეოფაშისტებიც, მათთვის სათაყვანებელი ფიგურა არის ვლადიმირ პუტინი. და სხვათაშორის არ არის შემთხვევითი, რომ ვთქვათ, იგივე პუტინის იდეოლოგები იყენებენ სწორედ ფაშისტ იდეოლოგებს. 30-იანი, 20-იანი, 30-იანი წლების გერმანელ ფაშისტ ნაცისტ იდეოლოგებს და მათ ახლებურ განახლებას მოითხოვენ, მათი მოძღვრების მოდერნიზაციას ცდილობენ. ანუ ეს არის ძალიან სახიფათო ტენდენცია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, განსაკუთრებით დასავლეთშიც კი, როდესაც პუტინი ხდება ლიდერი მთელი პროფაშისტული ძალების და შესაბამისად ვინაიდან საქართველოში არ მოხდა რა ბოლო 25 წლის განმავლობაში სწორედ აი პროფაშისტული ტენდენციების განეიტრალება და გააზრება, არც გააზრება და არც განეიტრალება და შესაბამისად ამან ახალი სტიმული მიიღო სწორედ პუტინის სახით და პუტინის პოლიტიკის სახით. კეთილი, უნდა დავასრულოთ მაშინ ჩვენი საუბარი, უბრალოდ ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი. მოდი კიდევ ერთხელ გავახსენებ რადიო მსმენელს, რომ თუ აქვს სურვილი, აუცილებლად წავიდეს 19 საათზე მწერალთა სახლში და დაესწროს გიორგი მაისურაძის წიგნის დაკარგული კონტექსტების, მოდი ასე ვთქვათ, ხელახალ პრეზენტაციას და გიორგისთან შეხვედრას. სხვა წიგნებზეც იქნება, რა თქმა უნდა, საუბარი. გიორგის ძალიან დიდი მადლობა. მცირე მუსიკალური პაუზის შემდეგ მე ვნახავ, მოვიდა თუ არა ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი ძალიან საინტერესო თემაზე. დიახ, ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. ეთერში ვართ ბექა წიქარიშვილთან ერთად. ახლა აგიხსნით ყველაფერს. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი. სხვა შორის ბექა სწორედ ამ ცენტრის თანამშრომელია, ხო არ მეშლება? არა. რეკომენდაციის სახით პარლამენტს ურჩევს კანონმდებლობით გამიჯნოს ნარკოტიკული საშუალების მომხმარებელი და გამსაღებელი და ეს გამიჯნა აისახოს მათ მიმართ სანქციებზეც. ძალიან საინტერესო, რამდენადაც ვიცი, კვლევა უკვე არის მზად, აი ეს ბექა მოგვიტანა, არაეთიკური ნარკოპოლიტიკა, ასე ქვია ამ კვლევას. ჩვენ ალბათ შემდგომ გადაცემებში ამ თემას დაუბრუნდებით, კვლევის ავტორებთან გვექნება შეხვედრა. ახლა კი უბრალოდ რადიო მსმენელს ვეტყვი, რომ ადამიანი, რომელიც დღეს არის ჩემი გადაცემის სტუმარი, 28 წლის ბექა წიქარიშვილი, რომელიც ჩემი სტუდენტი იყო და საუკეთესო სტუდენტი წიქარიშვილის საქმეზე, სასამართლომ დიახ ასეა საბოლოო განაჩენი 2 ივნისს უნდა გამოიტანოს და სწორედ ამ დღეს გახდება ცნობილი მარიხუანის შეძენა შენახვაში ბრალდებულ ბექას გაუშვებენ თუ არა ციხეში სულ ცოტა 7 წლით. აი ეს ადამიანი არის დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი და პირველ რიგში მადლობა ბექას, რომ მოვიდა ჩვენ გავრცელდა სოციალურ ქსელებში ვიდეო მიმართვები განსხვავებული პროფესიის ადამიანების, რომლებიც ამბობენ, რომ ბექა არ არის კრიმინალი. ეს არ შეგიძლიათ გაეცნოთ YouTube-ზეც დევს მე მგონი და მხარს უჭერთ ბექას, მე როგორც მისი პედაგოგი უჭერ მხარს პირველ რიგში ბექას, ნამდვილად ბექა არ არის კრიმინალი. მაგრამ ახლა მინდა პირველ რიგში ვკითხო ბექას, რა ემუქრება მას და რამდენი ხანია გრძელდება უკვე ეს პროცესი და რამდენი ხანია არის ბექა გაურკვეველ სიტუაციაში? პირიქით, მადლობა იმისთვის, რომ მომიწიეთ. ალბათ უკეთესი იქნებოდა სხვა სტატუსით ყოფილიყავ გოგი, მაგრამ დრო გვახს კიდე მომავალში დარწმუნებული, რომ ეს მოხდება მალე. ამ ეტაპზე ბრალდებული სტატუსით ვარ და უნდა შევეკუოთ სინამდვილეს. მოკლედ ერთი წელი არის უკვე რაც გრძელდება ეს ჩემი სასამართლო პროცესის ჩარჩან დამიჭირეს 14 ივნისს და მას შემდეგ ესე
რაღაც გადადებებით და ასე შემდეგ გრძელდება დღემდე. ხა 2 ივნის არის ჩანიშნული, უკვე დასკვნით ნაწილზე არის გადასული სასამართლო. და განაჩენი როგორი იქნება, ჯერ კიდევ არ ვიცით, თუმცა აღწერია რომ სულ ცოტა 7 წლით ეს მახან. დიახ, იმიტომ რომ აქამდე იყო პროკურატურიდან რაღაც შემოთავაზებები დაწყებით ეტაპზე, საპროცესო შეთანხმებებზე, რადგან საპროცესო შეთანხმება მხოლოდ პროკურატურას შეუძლია გააფორმოს ბრალდებულთან. სასამართლოს ამის უფლება ფიზიკურად არ აქვს, რომ მოგვისაჯოს კანონით გათვალისწინებული ჩარჩოებზე ნაკლები და ნაკლები წელი. მაგრამ პროკურატურამ უარი თქვა. ხო, რაღაც ეტაპზე იყო შემოთავაზებები, რადგან ჩვენ თვით უარი. იმ მოტივით, რომ მუშაობ და ასე შემდეგ, ანუ მყავს ოჯახი და ვაკმაყოფილებდი ჩემეთ ყველა იმ მონაცემს, რაც საჭიროა იმისთვის, რომ პირობითი სასჯელი გაფორმდეს ბრალდებულთან. და პირობითი სასჯელზე შეთანხმებაზე უარი იყო ნათქვამი. შემოთავაზება იყო 2 წელი, რადგან ჩვენ უარი ვთქვით. და უკვე ბოლო ეტაპზე საერთოდ 3 თვე არის, ყველანაირ საპროცესო შეთანხმებაზე უარია და შესაბამისად მინიმუმი რაც შეუძლია ხა გააკეთოს სასამართლომ არის 7 წლის თავის. ბექა, როგორ თვლიე შენ თვითონ, რა გონია რომ რატომ არის ასეთი კატეგორიული, მოდი ასე ვთქვათ, პროკურატურა ამ საქმეს მიმართ? ეს საჩვენებელი საქმე ხომ არ არის? ვერ ვიტყვი, არ ვიცი, ცოტა რთული არის და გამიჭირდება. რამდენადაც მე ვიცი, ამ ბოლო პერიოდში, ამ ბოლო სამ თვეში ზოგადად გამკაცრდა მიდგომები, სწორედ ესეთი იყო არგუმენტი პროკურატურის, რომ უარი გვითხრეს საპროცესოზე, რომ გამკაცრდა მიდგომა. ეს განსაკუთრებით დაიწყო მას შემდეგ, რაც არაბიო ნარკოტიკს კამპანია წავიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ალბათ უფრო ეს, არ ვიცი, თუმცა ჩვენ წინა წლების გამოცდილება გვაქვს რა მოიტანა ნულოვანი ტოლერანტობის პოზიცია. ანუ ეს ფაქტურად არის ნულოვანი ტოლერანტობის გაგრძელება, შეიძლება ასე ითქვას, ხო? კი, აბსოლუტურად. ნუ რამდენად იმოქმედებს შენი აზრით პროკურატურაზე აი ეს ვიდეო მიმართვები, მხარდაჭერა, ის რომ ხარშენ ჩვენი გადაცემის სტუმარი, არის შანსი რომ რაიმე შეიცვალოს ამით? ვიცი გოგი როგორ არის, აქამდე ძალიან ბევრი შუამდგომლობები იყო არაჩვეულებრივი ადამიანების, მათ შორის შენი წერილიც პროკურატურაში, უნდა ვთქვა. თუმცა არაფერი არ გაითვალის, ამ ეტაპზე არაფერს არ ითვალისწინებს პროკურატურა და ნუ არ ვიცი რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამ ყველაფერმა, ამ ჩემი მეგობრების მხარდამჭერამ, ამ კამპანიამ, რაც წამოიწყეს ბექა კრიმინალი არ არის, აქ ბექა ზოგადად განზოგადოებული მესმის, ანუ ალაპარაკი არ არის შენზე. სხვა შორის მკითხეს კიდეც მე და ნუ არის გარკვეული რეზონი ამ კითხვაში, რომ მაინც და მაინც შენი სტუდენტი უნდა ყოფილიყო და შენი კარგი სტუდენტი უნდა ყოფილიყო, რომ ხარი დაგეჭერათო და ნუ ნამდვილად ესეთი რიტორიკული კითხვა არის. ნამდვილად, იმიტომ რომ შენამდე ალბათ უამრავი ადამიანია, რომელიც ასეთი გამკაცრებული დავარქვათ ასე კანონით ეხლა ზის ციხეში, ხო? კი, კი, საუბრობდით. ხო. ეს ყველაფერი უკავშირდება გარკვეული თვალსაზრისით ანტინარკოტიკულ დიდ კამპანიას და ამავე დროს საზოგადოებაში უკვე სერიოზულად არის საუბარი იმაზე, რომ ეგრეთ წოდებულ მსუბუქ ნარკოტიკების მოხმარებაზე სასჯელი საერთოდ გაუქმდეს, შეიძლება ასე ითქვას. და განსხვავებული აზრია, ჩვენ წითელი ზონა ჩავწერეთ გადაცემა, რომელიც სულ მალე გავა ეთერში, სადაც ქალბატონი ნათია ფანჯიკიძე მაგალითად ამბობს, რომ არავითარ შემთხვევაში ეს ადამიანები არ უნდა დააპატიმრონ, მაგრამ ის არის წინააღმდეგი დეკრიმინალიზაციის საერთოდ ზოგადად. ანუ მაინც თვლის, რომ გარკვეული სასჯელი უნდა არსებობდეს, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველო არის მაინც, რომ მსუბუქი ნარკოტიკი როგორც ასეთი არ არსებობს და საქართველოში შეიძლება ყველაფერმა უკიდურესი ხასიათი მიიღოს. აი ამ კვლევის შესახებ ხომ არ გვეტყვი რამდენიმე სიტყვას და ნუ რაღაც სიმბოლურია, რომ შენ მონაწილეობდი, ხო? და შენი ორგანიზაცია მონაწილეობდა. კი, ჩემი ორგანიზაციის კვლევა, მე უშუალოდ ჩართული არ ყოფილვარ რამ კვლევის შედგენაში. თუმცა აქ არის ბევრი რეკომენდაციები საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, რომლებიც ძირითადად ნარკომომხმარებლების
ეს ვთქვათ რეაბილიტაციისკენ და მათი რესოციალიზაციისკენ არის მიმართული და არა თუ დასჯისკენ, რასაც ჩვენ ეხლა ვატარებთ ამ პოლიტიკას. ხო, შეთვლი შენ თავს ნარკომომხმარებლად? ძალიან ვიჭირს, არ ვიცი. არა, ალბათ დაგისვეს ეს კითხვა. ხო, ვიცით როგორ არის, ფაქტია რომ რაღაცნაირად ეს საბჭოთა მემკვიდრეობა, მაშინდელმა აზროვნებამ ისეთი ინერციით დღემდე ჯერ კიდევ ადამიანები ნარკომომხმარებლებს, მათ შორის მარიხუანას მომხმარებლებს, რომელიც ჩემი აზრით ნამდვილად სუბუქი ნარკოტიკი არის და არ შეიძლება გადიოდეს მძიმე ნარკოტიკების კატეგორიაში. და რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში დაშვებულია, დაშვებული არის, ლეგალიზებული. ხო, და ნუ არ მაინც საზოგადოების არ ფიქრობ რომ დიდი ნაწილი, თუმცა რაღაც ნაწილი ამას უყურებს როგორც ნარკომანს, ნარკოტიკის მომხმარებელს და მე მგონი სწორედ ამ ნაწილზე აპელირებს პროკურატურაც და სისტემა. კეთილი. კიდევ მინდა კითხო ისევ ამ პლევის შესახებ, რამდენიმე სიტყვა იქნება გითხრა, შენ გაეცანი წაიკითხე მთლიანად თავიდან ბოლომდე. არ სამწუხაროდ ეხლა ამ წუთას შედგა 1 საათის წინ ეს კვლევა და აი ეს და წარუდგინოთ ხელისუფლებას ალბათ, ხო? თუ რეკომენდაციების. კი, რეკომენდაციების ნაწილი არის ბოლოში, რაც გაეგზავნებათ, გადაეგზავნებათ. ვიცი თუ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია, პარლამენტის პოზიცია. თუ არის იქ ჯგუფები, რომლებიც ასე ვთქვათ, უფრო ლიბერალურად არიან განწყობილნი ამ ძალიან მკაცრი კანონის მიმართ. შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია ცალსახად არის ის, რომ უნდა გატარდეს მძიმე ნარკოტიკები, ანუ ისეთი როგორც თქვა, ანუ არ არიან თანახმად დეკრიმინალი კაცრი ნარკოპოლიტიკა. თუ რამდენიმე დღის წინ ლევონი ზორიაც იყო გამოსული, რომელმაც ეს დაადასტურა კიდეც. რა შეეხება სხვა სტრუქტურებს, იყო საუბარი, რომ იუსტიციის სამინისტრო თანახმა, რომ შერბილდეს კანონმდებლობა. თუმცა ეხა 9 წუთი იქნება რეკლამა ჩვენს ეთერში და კიდე 5 წუთი გვაქვს ვისაუბრებთ ამ თემაზე, თუ შეიძლება. თბილისის დროით 17 საათი და 55 წუთია. ბექა წიქარიშვილი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ გავახსენებ რადიო მსმენელს, რომ ბექას ელის სასამართლო 2 ივნისს, სწორედ ამ დროს გახდება ცნობილი მარიხუანის შეძენა შენახვაში ბრალდებულ ბექას გაუშვებენ ციხეში თუ არა, ციხე ემუქრება მას სულ ცოტა როგორც გითხეს 7 წლით და იქნებ უბრალოდ რადიო მსმენელს გაახსენო აი ამ კვლევაში ლაპარაკი იმაზე, რომ იძულებითი ნარკოლოგიური შემოწმება და ჯარიმები, რომელიც საქართველოში ნუ ჩვეულებრივი ამბავია, ის ცუდი დღე შენ ცხოვრებაში 14 ივნისი თქვი, მე მგონი, ხო, გაიხსენო, იძულებით მოხდა თუ არა შენი შემოწმება და როგორ მოხდა საერთოდ, თუ არქსიამოვნებს კი ბატონო. არა, ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს ის დღე არის, რომელმაც ესეთი რაღაც ეს ბოლო ერთი წელია ფაქტიურად ისეთი ამ დღეში ვიყოფები, ეს ონტოლოგიური დრო ჩემთვის შეჩერებული არის და ბუნებრივია. მხოლოდ და მხოლოდ 14 ივნისზე ვარ ორიენტირებული, ვცდილობ როგორღაც მოვახდინო ამის ლოგიკური და რაციონალური ანალიზი, თუ რატო როგორ შეიძლება, მე მიწევს მტკიცება სახელმწიფოსთვის, რომ არ ვარ კრიმინალი, მიწევს მტკიცება სტრუქტურებისთვის, რომელსაც სახე არ აქვთ და რომლებიც და საზოგადოებისთვისაც, ალბათ საზოგადოების ნაწილისთვის, რომელსაც საზოგადოებისთვის ნაწილისთვისაც, მაგრამ ნუ მე ფაქტიურად არ მახსოვს ისეთი შემთხვევა, ვისაც კომუნიკაცია მქონდა ადამიანებს, რომ ეთქვათ, რომ ამის გამო შენ უნდა დაისაჭო შვიდიდან კათხალში ხარ ასე და ასე გადაჩერეს ქუჩაში. 3 წუთი გვაქვს კიდევ გადაჩერეს ქუჩაში. გამოჩერეს ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე, როგორც შემდეგ აღინიშნა, შემამოწმეს ჩხრეკით და თან ჰქონდა რაღაც ნაწილი ნარკოტიკა მარიხუანას, დანარჩენი ამოიღეს ჩემი სახლიდან და ნუ შეადგინა ოდენობამ 50 გრამს გადაცა. სამედიცინო შემოწმებაც სამედიცინო შემოწმება გავიარე, ამაზე უბრალოდ ადმინისტრაციული 500 ლარიანი ჯარიმაც თალკე დამწერეს. ოპერატორული ინფორმაცია, ნუ ანუ ეს რაღაც ინფორმაცია მეწოდა. ეჩუ გაქვს ვიც? დაახლოებით. კეთილი. და ეს ადამიანი არ ცეკთulis თუ არა ახლა კრიმინალაში? ნუ ფაქტია, რომ კანონმდებლობა მიმტკიცებს, რომ მე კრიმინალი ვარ და კანონმდებლობის ფარგლებში მე კრიმინალი ვარ, თუმცა
სხვა არის საზოგადოებრივი აზრი და არ ვიცი თუ კანონმდებლობა შეიცვალა გამოვა რომ ერთი წლის შემდეგ თუ მოხდა დეკრიმინალიზაცია თქვა მე აღარ ვარ კრიმინალი. გასაგებია. აი ეს ძალიან სევდიანი ამბით მინდა დავასრულო ჩვენი გადაცემა და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ბექა გაიმარჯვებს, რადგან ბექა არ არის კრიმინალი. კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა მოამზადა კვლევა, ბექა სწორედ ამ ცენტრში მუშაობს და ამ კვლევას ჰქვია არაეთიკური ნარკოპოლიტიკა. ჩვენ უახლოეს ხანში ამ თემას დაუბრუნდებით, ბექას დავემშვიდობები და წარმატებას ვუსურებ და გამარჯვებას ვუსურებ პირველ რიგში. ეს იყო გადაცემა თავისუფლების ერთი საათი, რომელიც ყოველ სამუშაო დღეს 17 საათიდან 18 საათამდე გადის რადიო თავისუფლების ეთერში. მე ვარ გოგი გვახარია, ოპერატორი, ხმის ოპერატორი იყო ლევან გვარამაძე. გემშვიდობები, თვალამდე კარგად ბრძანდებოდეთ.